Კომისიის შრომას უყურებდი, შევხედეროთ წინააღმდეგობას წევენ კომისიის მიერ გაცემულ რეკომენდაციაზე გალანდიასთან დაკავშირებით. წამოვედი აქ, მაინტერესებს ესენი რას ფიქრობენ, იგივე აზრი არიან ესენიც, არ უნდა ჩემი შვილის კვლევის დაჭერა და არავის პასუხისმგებლობის დაყენება არ უნდა. ერთი თვე არ უკვე გასული, რაც განაჩენი გამოვიდა და რაც შინაგან საქმე და სამინისტრო ვითომ დაიბრუნა, უკვე გამოძიებაში, მაგრამ არაფერს არ გაუკეთებია ჯერ. და კიდე იძახია, რომ დრო უნდა, დრო უნდა. რისი დრო უნდა? კაი, რა დრო? შვიდი თვეა, უკვე ძიება არის. დასკვია დრო უნდა. აკრიზაზა ვინმე შევხვდი? შევხვდი კრიპოლი დირექტორს, რომელიც წინააღმდეგობას წევს მკვლელების დაკავებას. დრასაპირე. აქ ვიქნები სანამ აგერ არ გამოატარებენ ჩემი შვილის მკვლელს. ვის გუნდი? გალანდია.